საქართველოს სახელმწიფო პერსპექტივების ანალიზი ახალ გეოპოლიტიკურ რეალობაში ქვეყნის самомавлоნიზების განსჯა გლობალური წესრიგის ტრანსფორმაცია საშინაო და საგარეო პოლიტიკის გამოწვევები ყოველსავშათაც მირიან მირიანაშვილის ავტორ გადაცემაში ახალი რეალობა გამარჯობათ მე მირიან მირიანაშვილი გახლავართ ეს ჩემი საავტორ გადაცემა ამ გადაცემით მე ცდილობ ხოლმე საგარეო და საშინაო პოლიტიკის აქტუალობებზე გესაუბროთ სამშაბათობით ამ დროს და ჩვენ გვაქვს ოფიციალც რომ ვინც ვერ შეძლო ამ გადაცემის ყურება ამ დროს მასაც საშუალება რომ 10 საათზე 11 საათზე გამოიუროს ასე რომ უფრო მჭიდრო კომუნიკირება გვაქვს ახლა ვიდრე ადრე ქონდა იმიტომ რომ ადრე იყო მარტო საღამო 10 საათი ეხლა ნუ ანუს გაიცანით natiilobrubi me tsina gadatsemis damtavrebisasats chamovaqalibe konturebi dreonteli gadatsemis ra imetoro mik ertim nishnolovani tema yipo strategiuli stabilurubis romelic ver gabard chede figuro originaluri khedvamakda sagamautisetira kartul realobashi argashgherebuli faktologiis prezentirebats minda tsarmogidginot da magra imas ა მაინც მოგვიანებით ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე მაინც ჩავეტევი დროში და გამოვყობ დრო სტრატეგიულ სტაბილურობაზე საუბრისათვის იმ უბრალო მიზეზის გამო ბოლოსი რომ ძალიან სერიოზულ თემებთან ჩამოაყალიბა მყილის დრისესრიგი და ვფიქრობ არ იქნება მოტივირებული ფიგრობარიk იქნება მოტივირებული რომ არ იქნება მოტივირებული რომ ეს სტრატეგიული სტაბილურობით დაიწყო და ის თემები ჩავენაც. პირველი რაzec მიწევს ხოლმე ხშირად საუბარი და ამ შემთხვევაშიც ეს ertgari kharkis გადახდა მაგრამ უნიშნელოვანი ეს არის საქართველოს ომში ჩაბმის თემატიკა რა ინტერესანტები ბევრია, მეფეთებულობაში ომში ჩაბმის ინტერესანტები კიდეა. გამხმოვანებლები ძალიან ბევრი არიან, რა. და ჩვენ გვაქვს ფაქტუალად საკმაოდ სერიოზული მ ინფორმატიული მედიური შეტევები ხოლმე სხვადასხვა მიმართულებიდან. დაშიერდა რვეცებს ინტერესანტებს და მოტივაციას და მიზებს იქცაცა უნდა ზებოთ შესაბამისად ვერვებძვით არხდება ამ მედიადან სამ ინფორმაციო სპეციოპერაციების ნეგატიური ეფექტის ოკუპირება და გუაკ ეს რაც გუაკ და ყველაზე მთავარი უარყოფითი ბონუსი რაც გუაკ იმის გამო ოკუპირებას ვერ ვახтен და ვერ ვიგერიებ და საკადრისパスს არ ვცხემთ შეტევები მეორდება და მეორდება, აი განმეორებადობა და პერიოდულობა და მით უმეტეს აღმავალი ტენდენდი საინფორმაციო სპეციპერაციული შემოტევების, საინფორმაციო მის ამ ფრაგმენტების პრეზენტირებისა რა ყველაზე ნათელი ილუსტრაციაა ხოლმე მოგერიებთი ასე თქვა ოპერაციების არარსებობის ანუ შენ ოდესაც რაღაცა იარალი ხს ჩამოკიდებენ და ამიარლიხს ვერიგერიებ მე რე ის რომ ამ ამიარლიყის ჩამოკიდებით ბონუსები მიიღოს ვიღაცა ესენი არილებიან და რა კი დებიან დაცნუბიერები ბრუკვეგანას მოგერიების რესურსი საინფორმაციო ომებში არ აქვს შემოტევის ინტერესანტები იზრდება და იზრდება და აი ეს კონკრეტული ფაქტის ამის ნათელი ილუსტრაცია ეხლა რასთან გვაქვს საქმე ბოლო ერთი კვირის განმავლობაში უკრაინულ მედიაში მკვეთრად იმატა საქართველოს მეორე ომში ჩაბმაზე სხვადასხვა სცენარების პრეზენტირებამ რა უკვე ცოტა სხვა ფორმით მხედველობაში მაქვს საუბარს იმაზე რომ რუსეთის ხელისუფლება ამზადებს ვითომ ამ სადამშვიდო ოპერაციას და ვითომ მარგარიტა სიმონიანს რაგაცები წამოწთა თbilisi ზე შეტევასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. აკერტ დეტალს მინდა ხაზი გავუსვა რუდესაც და მეერე გადავალ ეს გასასჯელად უბრალოდ ეხლა მიზანს შეწყვეტილა არ მიმაჩნია ეს მომავლისთვის. რუდესაც ესეთ რამეს აქეთამ სხვა მხარე აკეთებს ხოლმე, ან უკრაინული მხარი ან ევროპელი ვიღაცა, ლატვიელი ან ვიღაც ესეთი მაღალი რანგის პროპაგاندისტი, თუნდაც იგი და მხრიდან ეგეთი კაფეო პროპაგاندისტული კლასტერი საერთოდ ამადგინლები არ არიან ხოლმე. ყოფილი დეპუტატები და ყოფილი политиков себе якетебен ізет ганцхатებას როგორც წესი агму საბეთ ევროპული ასე თქვат лукаციიდან. Машин ჩვენი ხელისუფლება საკმაოდ аргументиრებულად დემოციურად აძლევს ხოლმე მაგათ პასუხს. თ მარგარეტ სიმონიანმა აი პირდაპირ დაბუმბუა დაგიანონსა. თ არნაიერი რეაქცია كده. გესმით აი აი ეს არის სტრატეგიული შეცდომა რა. ჩვენ უნდა ვიყო თანაბარ მიზნობად მუმგერიებლები ამデგვარი რიტორიკის ორგანიზატორი небесмиერი მხარისა. небесмиერი ლოკაციიდან საიდანაც ესეთი რაღაცა მოდის, იმოზე უნდა იყოს ფოკუსური პასუხი სერიოზული. და მე რე ვერანაირი ბრალდებები ღარი იქნება. გესმით? სელექტიურობასა და მიმხრობლს და ორმაგი სტანდარტი ბზური, რასაც აპელირებს აღმოსავლეთ ევროპული და უკრაინული მხარე. ეს ერთი, ახლა ეს საკუთრივ ფორმაზე, ახლა შინაარსზე რომელიც ფიგურა პრომნიშვნელოვანია და რატომ. მომიტევეთ. უკრაინულ რუსულ ა საკონტაქტო სივრცეში მაღალესულონები მაქვს მხედრულობაში. აა, ომამდე ეს წელტიდან ახეურის წინანდელ პოლიტიკურ ნარატივს და შექთავს ახლა გვთავაზობთ, საკმაო უცერიოზული. აა, მიმდინარეობა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ომი უკრაინაში კი არ გაეჩაღებინათ, არამედ კავკასიაში და საქართველოში. ам позициязе идგა რომ უკრაინაში რუსეთის უნდა გაёгრძელებინა რბილი ძალა დონბასის ასე თქვაშიგი და napetkeba უკრაინული ელიტის მოსყიდვის გაგზელება მეჭთა თელრიგ ინტერესანტებს მხედრულობაში მაგ козакс მხედრულობაში მაგ ФСБ-ს ცალკეულ ასე თქვაт იმას რაქוי არ გამობრიცხა რომ სამხედრო ელიტის წარმომადგენლებსაც რომ ჯერ კიდევ ასე თქვაт დაngreva ukrainuli sakhlisa shignidan damtavreboli ar ardi da arghirs ekhla sheteba da ager sakartveloshi qoultis ari es nia dage gamzadebuli da modit esigi es გარდა მაგისა, იშინოდათ უკრაინაზე იმის უკან მოეაძრებოდა ევროპა და ამ საქართველოს ზურგი ჩაკეტილია ქარარსებობს თურქეთი ის 2000-ის მაგალითი როცას გახსოვს აკ თურქეთმა რუსაშენალს როგვიმუხტლა და ნატოს სამხედრო გემებს რო ჩაუკეტა ეს ბოსფორი და დარდანელი და ჩვენ აქ შეგვატოვა რუსეთს 1:1-ზე რა აი სიტუაცია მეტོ་რო დახმარების გარეშე 1:1-ზე დატოებული საქართველოს დახმარება კომუნიკაციის გარეშე ბუნებაში არ არის და ну ак гарантиრებული შედეგის დადების იმედი ხੁੰდათ ამ პოზიციაზე იდგა როგორც კი ჩამოგითვალეთ ის ასე ვთქვათ ბჭყალებში ასე ვთქვათ კლიენტურა და ზედ მიყულილი კიდე საგარეო საქმეთა სამინისტროს ომხური ასე ვთქვათ ბჭყალებში დიასპორა ლავროვ კალანტარიანის მეტაურობით რომ მუსაც თავი აზიეში და ახლო აღმოსავლეთში საქართველოს კურატურათა თავი გამოცხადებული მაგაზეთს ალკე დავილაპარაკებთ მე როდესაც რა უძღო და წინ მის ასე ვთქვათ წარმატებულ ზეწოლას სირის მხარეზე აფხაზეთის აღიარებასთან დაკავშირებით და რა წინაპირობები იყო იქ სერიოზული და შეიძლება ეს არ მომხთარიყო ხო და ნუ აი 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 ეს და მასე მიბმული რასაკვიროლი პროპაგანდისოხური ასე თქო წარმოპროპაგანდისტული კლასტერი აი ესენი იყვნენ საქართველოს ეგゼკუციის თავზე დატეხვის მომხრე და მოსურნები იმიტომ რომ ნუ აქ ბონუსებიც კონდა სერიოზული გარდა სხვა ყოველაფრისა სამხედრო რუსეთზე საქართველოს საქართველოს რუსეთის სამხედრო აგრესიას სერიოზულად სახელმწიფოებრივად და პირად გიბეზე ძალიან ბევრ ისთვის ძალიან სერიოზულად აფინანსებდა ყოველთვის სომხური დიასპორა. ხა მე ანტისომხური არიფიქრდ რო ვინმე მაგ ხა პათოლოგია ზე მაკლაბარები. და საქართველოს დასუსტებისა და დეзинტეგრაციისგან მოგეხსენებათ პირულ რიქში ისინი ικნებდიან ბონუსის მიმღებები, ვინ ჩვენი მოსაზღურები არიან, ნუ დაგავიწყდებათ 921 წელი 4 სახელმწიფოდ დაგვესხათ თავს და საქართველოს ტერიტორიები ყველამ გადაინაცילה იგივე მუხთა ამასის ზავის დროს იგივე იყო ფორმდებოდა საქართველოს კოალიციური შეტევა ნუ მე იმის გარეშე რა მაქ საუბარია რა ცოტა ისე რთულად საანალიზო სიტუაციებს გარეშე საქართველოს 9 ჯერ არის მოფთარი ისტორიის მანტელზე უცნა თთელობა იყო საქართველოს ტერიტორიის გადადაწილების რა შედა სხვა ინტერესანტები შორის და 9 2008 და 1921 იქ იდე ამის ყველაზე კლასიკური ილუსტრაცია იყო და 1801-ის ფათაშორის. 1801-ში რუსეთ-ირანის გაგრილებას ისი მოსურნეც და მომხრეც იყო რუსული მხარე და საპოლოჯამში გრიბოიდოვიც ამას გადაყვა საქართველოს ასე ვთქვათ ყოფილი გეოპოლიტიკური სიკეთების გადანაწილებისა إيرانთან, იმიტომ რომ ის 1820-იანი პი ასე ვთქვათ 1820-იანი და 20-იანი რუსეთ-ირანის ომი, სწორედ ამ საქართველოს ქართული ეგრეთწოდებული მემკვიდრეობის ნიადაგზე მოხდა რუსეთის თავზეობა რა მანამდე إيرانს ყაჯარების დინასტიას აჰამადხანის სიკვდილის შემდეგ. გადანაწილება საქართველოს შეეს, რომ გადანაწილება საქართველოსი. ინტერესანტების აა ასე თქვა კოალიციებზე ეს არის ჩვენი მტრების აპრობირებული მოქმედება ქართველიერის წინააღმდეგ. ესმით არაერთგზის სამხედრო პოლიტიკურ და ისტორიულათაც პრეზენტირებადი სინქრონული მოქმედება. ხოდა დღეს რა ვერ ხედავთ? ამათ მას რა ქვია რა? სინქრონს ერთმანეთში. ამიტომ სამხო სამხო ელიტას უндоდა ამით ისინი צდილობდნენ ყარაბახული амბებიდან სომხეთის צაგების მოგებად ტრანსფორმაციას გესמית რო აქ რაღაც საქართველოს მიწების გადაנაწილებაში სომხეთი რაღაც კომპენსაციას ამოაგდებდა და აი ამ ტრაგიკულ ხვედრს ყარაბახული ომისას როგორღაც ასე ვთქვათ გარდაсахავდა და ეს სტაბილურობასაც გაუმაგრებდა და და ამ შემდე აი ეს სოციუმი უკრაინაშიც საკმაოდ სერიოზული ინტერესანტები იყვნენ მაღალეშლონებში და იქ ყლა იყო მომხრირასა პირველია ამისა რომ ბრძოლის თეატრი გადმოეგდოთ საქართველოს ეს მემხდელობაში მაგ მანამდე ვიდრე 24 თებერვალის შემდგომ და ну, ვიქნებით მიამიტები და ფაქტები, ფაქტებს იქნება და ერთხელაც სერიოზულად ასე ვთქვათ მივაწეპოთ და მიშა სააკაშვილის ჩამოყანა აქ ამამბებმა მე ორი თვითადრე თქვენ ახე ორი თადრე თქვენ გონიათ რა შემთხვევითი იყო და ინტერესანტების ჯგუფი უფრო ფართო არ იყო ვიდრე араშნის კონტეინერის ის რა ქვია მძღოლი და კიდე ესე იგი მისი პარტნიორი რომელთანაც ზალინჯიხაში გაათენა მიშას აკაშუმს ახლი გამე საკმაოდ პარტო ამ ხელისუფლების დიდი დანაშაული ჩაიდინა, როდესაც არ გამოიძია მიშა სააკაშვილის ჩამოსვლთან დაკავშირებით შეთქმულების 사вараウドო ინტერესანტების გამოვლენის ის, რა ქვია, გამოვლენა რო არ ჩაატარა ამ შეთქმულების ამ გამოძიების შედეგات, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამის მოეფერნებოდა ნათელი და ა ჩვენი სახელმწიფო პოზიცია ომთან დაკავშირებით ფაქტოლოგიית იქნებოდა გამაგრებული, გესმით? ჩვენ გვქნებოდა ჩვენი სპეცსამსახურების და ჩვენი გამოძიების მიერ საჯაროდ პრეზენტირებული ძალიან სერიოზული 케ისი. ჩვენი არაკეთილმოსურნეების მიერ საქართველოს ტერიტორიაზე სამხედრო კონფლიქტის გაჭაღების ბრალდებით აი შაში გაუშვითხელიდან და ახლა პადალაკეპტან და არისტოვიჩებთან ვართ რაღაცა კამოჩი ჩაბული იმანეს რა თქვა და ამანეს რა თქვა ამიტომ აი განულში დას მო კითხვაზე როს არიან თუ არა პუტინის გარემოცვაში და უკრაინის ხელისუფლებაში რა საკვირველი არის да საკмауц серьёзно стилубდნენ убролот путинма дайнаха упро дидил лукმის гадақлапис шашвалба украинаში რუსი შეცდა და ამ შეცდომამ ძალიან სერიოზულად საკურა ისტორიაში ჩვენ ხელი რა ეს შეიძლება ითქვას ერთერთი სერიოზული გადარჩენა იყოს საქართველოს ისტორიაში ჯერ კიდევ შეფასებელი არაგვაკ რა सावצदित ეს მორიგი მორიგებარ უმختار იყო და სააკაშვილის ვოეჟი კიდე წარმოთებული დამთავრებული რო შემდგარი იყო და წარმატებითაც მე მინდა გითხრათ ეს უეჟი არ დამთავრდა darkweul წილად ეხლა უმეტეს წილად არ ვამბობ საქართველოს ქართველი ერის მოგერიებაც ικნებოდა რა პრეზენტირებული მეტორო ეხლა ეს შოკი იყო საქართველოსთვის მაგრამ რუსეთის ხელისუფლებაშიც darkweul ძალებს არ უნდათ მისი აქ ფეხის მოკიდება იმიტომო საქართველოში აპირებდნენ სამომავლოდ უკრაინის შემდგომ ასე თქო გალაღებას და იმ კონკრეტულ სიტუაციაში სააკაშვილის გეგმის ინტერესანტები სამწუხაროდ უხილესობაში აღმოჩენდნენ და მივიღეთ ის რაც მივიღეთ გადავჭიცი სერიოზულად და მომავალსაც უნდა შევხედოთ სწორედ აი царულში ჩვენი საფრთხე ეპისკოპოსის კონტექსტიდან გამომდინარე იმიტომ რომ საქართველოს არაკეთილს მოსურნეების, საქართველოს ხარჯზე, საკუთარი ყალის გადარჩენის მოსურნეების რაც არ გაემტყუნებად, ჩვენც ესე უნდა მოგმედებდით, რიცხვი არ დაილევა და საბარავდო შეიძლება გაიზარდოს კიდევც. ეხლა ანუში მე ფიქრობ არგუმენტირებულად განსაჯე ეს თემა, ეხლა ანუში მეორე საკითხზე სანამ გადავალ, მაგრამ იმანიშნებენ და რეკლამაზე გაბიძგეთ და თანერჩენს მეリ მოგახსენებთ. საქართველოს სახელმწიფო პერსპექტივების ანალიზი ახალ геоპოლიტიკურ რეალობაში ქვეყნის самомауловიზების განსჯა გლობალური წესრიგის ტრანსფორმაცია საშინაო და საგარეო პოლიტიკის გამოწვევები ხოლო სამშაბაც მირიან მირიანაშვილის საავტორო გადაცემაში ახალი რეალობა კეთილი ახლა მეორე საიტხზე გადავიდეთ რა анун слід декларируебулі темиса, ну, радше ехеба ам хагіс трибуналіс бадаребул ордер сакрозугіерц орденірогонія да арміквірс, імторону меак політику ресівцідан ізет рагацепс вісмен зокс але хедані толерантуба гонія, ех, помпіусі ომពេល და შეემდეგ და სარომ უર્ડერი ორდენი მოелად და ვიღაცას არც ეს გამквиრებია და მოკლეთესა ორდენი თუ ორდერი э э ეს არის მე მგონია 1945 წლის შემდეგ, ნუ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რა ესე უნდა ვთქვა რა რუსეთისთვის მიყენებული ყველაზე სერიოზული პროპაგاندისტული თარტხმა just is argarda saxula raimi upro nishnolovanshi magaram bol 45 45 65 70 qlis manzlsze mgavsi braldeba da nu mo vitqobet taws es martu pirol pirze arari braldeba ra es ari rusetis saxmzipos zalyan seriozuli demonizirebis tdeloba da შეიlibpaitkvas rov mamit faktobrivat messiji da signali ikna gakzavnili qvelas tvis rom rusettan faktivrat qolgori kommunikatsia putinis rusettan ra tavrdeba esitsit ras tsa gabs da akhloebit ai u sitqou kapitulatsiis motkhovas roditsats kasablankashshi روزولتმა დაირთახმა چرچილი რომ ზავი არანა უსიტყვო კაპიტულაციის გარდა გერმანიასთან არ შეიძლება და ომი დამთავრებული იყო სხვანაირად რა ნიტო چرჩილს ფიქრები ჰქონდა რომ 918-ის კომბინაცია გაეთამაშებინა ხელიდან შემდეგ სტალინია ამის წინამდე იყო თითქმის წელიწადით და ბულუში თეირანის კონფერენციაზე დაითანხმა روزولتმა რა ამ политикур максима за емиторам, но ну, есничнав да პატალურომს машин ევროპის მკרובელ გერმანიასთან და გამურიცხავდა რაიმე კომუნიკაციას ეს გერმანული 엘იტისაც მესიჯი იყო რომ მოკლედ რა არანაირი დაвиси მედია არ კონდებდა ნუ ყოველასთვის იყო მესიჯი რომ გერმანიაზე დაპრობილიერები მაგ მხედელობაში და არის ставка სამგებიანი და ტიტული მატგანი ვინც კი გერმანიის გერჩი ამ გამაცვეთ სიტუაციაში აღმოჩნდა და ზარალდება და ნუ ამის მაგალითები этот да щас же где-то какой-то кофео ну ай этот вот этот месседж дан гок ихла ჩვენ сакме сакмоут серьёзный этот месседж дан э ихла эс рад итква რომ м пактобриват эс არის დაпатимრების ордерი და თანაც ამ ордерს აქვს უბადო ხასიათი ихла мудит джер цота формаზე ვისაუბროთ იქაც ძალიან საინტერესო პაქტები ასე ვთქო გამოსავლენი და ქართულ სინამდვილეში ზოგანაც ართქმული ჯერჯერობით და შემდეგში თავზე რომელიც საერთო სკანდალური ихла унавит цოდეთ რომ ეს трибуналы უნივერსალური ხასიათი ის არის ის არ არის გაეროს სტრუქტურა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული აა საერთაშორისო სასამართლო გახლავთ. ნუ ნუ დაგოვიწყდება ყოფილი, ასე ვთქვათ, კლიენტები, მილუშევიჩი დაწებელი. შესაბამისად, ის რეზონანსები, რომელიც ამ სასამართლო პროცესებში და დაパティმრებას და და ასე ვთქვათ, ექსტრადირებაებს და რაღაცას მოყვა. გახსოვთ არა ის караჯიჩები და ისინი და მладиჩები სამუდამო პატიმრობების რო უშჯდნენ და იყო ერთემბავე. ანუ იქ თან ესეც ნუ დაგვა ვიწდება რომ იქ სასამართლო, სკამზე, ბრალდებული სკამზე, განსასჯელი სკამზე მოუწია ჯდომა ორივე მხარეს. სამივე მხარეს და იუგოსლავიის შემთხვევაში ოთხივე მხარეს. ანუ ბოსნიელებსაც, სერბებსაც, ხორვატებსაც, პაქტობრივად კოსოვარებსაც. გესმით, ანუ თელამ იმას რა ქვია, სოციუმს მოუწია ერთბაშად გასახის გება. და რაღაცას გავს დაიმახსოვრეთ, ჩემი სიტყვა მოხდება აქაც. და ეს ტრიბუნალი არ შემოიფარგლება მარტო პუტინით. გისმით, და მარტო ეს ტრიბუნალის კონტექსტიც არ არის. ეს არის რუსეთის სამხედრო-პოლიტიკური და დიპლომატიური იზოლაციის ფორმა. გისმით, ანუ მეთოდურად უკეტავენ ეკონომიკურ და ფინანსურ სივცებს რუსეთს და პარალელურად დიპლომატიურს. ეხლა უყურეთ რა შეასახმე სინქრონულ სინქრონულად ამ ტრიბუნალის ვერდიქტთან ერთად ძალიან ბევრი ქვეყნის პირველ რიგში დასავლეთ ევროპის ქვეყნის იუსტიციის სამინისტროს წარუმადგენლებთან და სამინისტროებთან გააკეთეს უცნაური ევროპაში გავგონარი განცხადებები. ესე იგი გერმანიის მაგალითს გეტყვით რა თქმა უნდა ჰოლანდიური იგივეა. სახმწიფო ვიზიტადს რო ჩამოვიდეს პუტინი გერმანიაშიო იუსტიციის სამინისტროს ჩვენ მას დავაპატიმრებთ და უცნაური და კომიკური რა არის იცით აი ა კითხვა რო გავგზავნнус რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გერმანიის თაურბას რო უხელშეუხებლობის გარანტიას გვაძლევთ თუ არაო პირველი პირი ეს უსასოცილო საკმემდე მივიდა საქ. გერმანიის თავfromRGBს არ აქვს უფლება ეს როგორც ადრე იყო ხოლმე რა ეგეთ სიტუაციებში არა ერთგזי ზუსტად ეს დაარწმუნოს რომ კი არ დაგიჭერთო. ანუ უთხრას რომ rame გემუქრებათო. იმიტომ რომ ეს გამოა ფაქტობრივად იმის რქვია რა ხელშეწყობა დამნაშავისთვის. მისთვის ინფორმაციის მიწოდება რომ შენ შენ დაპატიმრება მზადდება. წარმოგიდგენია სადამდე მივიდა საქ. ეხლა ეს ძირითადად რითვის არის იგი პარალელურად რუსეთის პოლიტიკური და დიპლომატიური იზოლაციისთვის აფრიკასა და ლათინურ ამერიკაში მთელი აფრიკა და მთელი ლათინური ამერიკა, ნუ ამერიკის და აშშ-ს და ჩინეთის ნайრათ არ არის და ისინი მიერთებული არიან სტატუს სტატუტს რა ამ საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოს სტატუტს მაჩური იგივე ვითომ ბრიგზე რო იყო გააპელაციები, იგივე ბრაზილია, იგივე სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა. და საউცარი რა არის, იცით აკა? ახლა მე გუშინ გამომიგზავნა ჩემმა ახლობელმა ერთ პოლიტექნოლოგიური კლასტერიდან სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის პრეზიდენტის კანცელარიისგან შეხალება. საცა განმარტებულია სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის პოზიცია იმასთან დაკავშირებით თუ რა მოხდება პუტინის G20-ის ვიზიტი იქნება ზაფხულში იქა რა იმიტომ რომ დღევანდელი ამ ციკლის, ერთწლიანი ციკლის მეტაური G20-ს არის სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა ანუ როტაციით მას მოუწია რუს სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის სამართლებრივი ორგანოები იმუქმედებიენ ამ უსასამართლო სტატუსის გათვალისწინებით. Ну, фактори დაიჭერდა, დაიჭერ თო რა ამ პუტინს. ეს ნიშნავს, რომ ფაქტობრივად რუსეთის პრეზიდენტი საკუთარ ტერიტორიიგვე ბრაზილიაში, საკუთარ ტერიტორიეს ღარდატოებს ერთი ჩინეთში თვიულის რა. გესმით? და ეხლა ეს სამართლებრივი ასე თქვა ფორმა, ეხლა შექთავსი. და იქ წიფდებაメガტონიური მასშტაბის პროპაგاندისტული კრიმინალური მოძმულობები. ეხლა ეს საუბარი არის იმაზე კი არა რომ ეხა ბატონო მმ დინარაძემ რო თქვა რომ რაღაცა უკრაინაში თავდასმოდა 902 წილის უკან რომ მიმართეთო და ძალიან კარგი იქნება ეს ეყოფილიყო ეს ბავშების მოპაროსთან არის დაკავშირებული ეს რუსული სამხედრო ინტერვენციული სტული ფსიქიკისტვის უცღუ არ გახლავთ არ არის ახალი ხილი. ყოველ ომში ეგენი ბავშვებს იპარავნენ ხოლმე. მეორე მსოფლიო ომიდან ომის დროს აღმოსავლეთ ევროპიდან 400-დან 600.000-მდე ბავში ყავთ გამოტაცებული და წამოყვანილი. ხო და საქართველოს ომშიც 93-შიც ფიქსირდებოდა ესეთი შემთხვევები, თუმცა არ იყო ესეთი მაქსიური ხასიათი. და აქ ეხლა ამჟამად э 60-დან 90000-მდე ბავშვია მოპარული გზმით და ვერიფიცირებულად დადასტურებული შემთხვევაა მოპარვის რა სახელით გვარით მოპარვის ფაქტით გამოძიებული არის 16000 რაღაც 800-მდე თუ რაღაც სულ დაბრუნებული არის მხოლოდ 128 ბავშვი. ну 7-8 რაღაც მოკლედ საკმაოდ მაგალი რანგის პოლიტიკური მედიაციის შედეგად და უმრავლესობა არის ფულ გადახდილი. ნუ 10-12000 აშსრა მშობლები ჩადიან, ფულ სიხთიან და ნუ გამოყავთ. ნუ იყიდება ბავშვები. რა იყიდიან რუსები ამ ბავშვებს. და დანარჩენი 16000 იარი, ნუ 16-დან 90000-მდე რა. ანუ 16 ვერიფიცირებული და არის გამკრალი რა. ихла ყველაზე მძაფრი სიუჟეტი ამ ბრალდებებში არის ის, რომლის გამოძიებას ეხლა მიმდინარეობს, შესაძშურს არაფიშერებულა ძალიან სერიოზული კრიმინალური клаSTERის მე. რა, თელი რიგი კერцо კომპანიებიც არის ჩართული ამაში. და რუსი ეხლა ბოლო 6 თვის განმავლობაში გამოჩნდა ძალიან დიდი რაოდენობის მოწოდება ბავშვის სატრანსპორტაციო ორგანოების ძალიან დიდი უდენობით ну сугата бавშიс трансплантация донори донору ბრთულია იმიტომ რომ ეს მასალა სადონორო მასვე ბავშვის ცოტა ара და ბავშვის ტრავმიან ტრავმატიანობა არ არის შეზნ ნაკლები და განდა არი მთელი რიგი დაავადები დიდებშიც ბავშვის დონორობა არის საჭირო ორგანოების ხო ეს ძალიან ძლირი ღირდა ყოველთვის რა გესმით და მით უმეტეს ხო და აი ამ სიტუაციაში საკმაოდ ფასე დაბარდხ მე მომიტევეთ ხლა ამ თემაზე მე მინდა რომ პრובულტ ინფორმაციიცოთ შიქთავს ირა და რამზადდება და რა იფეთქებს კიდე ცოტა ხანში კიდე უფრო მასშტაბურად ვიდრე ეს ბრალდება და გარდა მაგის პედოფილიურიクセლებიშიც ისიც მუმრაულდა. გაყიდვის ფაქტები მუმრაულდა კიდე. ნუ მოსკოვში ბავშვის 100000 დოლარამდე ავიდა უამბობინ. ანუ ეს кейსი რა, ეხლა რა ეს უკრაინული ბავშვით ვაჭრობა სხვადასხვა ვარიანტი. იმდენად ამაზრზენ და იმდენად დიდი არაფრის მოგონებაც არ გინდა ისე შეგილია პროპაგاندისტულად და престижулат სულა მოઠવા როუსეთით და სავარაუდო თაკი ძაფრი სიუჟეტი იქნება ანგარიშწორების ანუ რუსეთის ხელისუფლების დემონიზირების პოლიტიკა აქ მე ვფიქრობ араფის წინაშე თავს აღარ შეიკავებს და ჩვენ მივიღებ ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ ბრალდებებს савараудот эс мива албат исев моригат имам де ругаيروس ушრობი საბჭოს წევრობა არ შეიძლება ესეთ ასე თქვაт სუბიექტს ეკავოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მოკლედ ამის გამო იციან რა რა რეალური შექთავში და расупиредს დაავლეთი მეორე ეტაპად пропагандистულ ასე თქვაт умში რა აი ამ ордерის, асе так сказать, განვითარებათ რა. 아무튼 русетис ხელისუფლებამ ამ კონკრეტულ სიტუაციაში пропагандистულად ყველაზე სწორი ტაქტიკაა ირჩია. ბევრს ეგონა რო ამაზე ატეხავდნენ ერთამბავს და იქნებოდა ცივი-კივილი, ისტერია, როგორც იციან ხოლმე რა. მაგრამ მაქსიმალურად თითქოს არ შემჩნევის პოზიცია. იმიტომ რომ თვითონ არაცყოფთ რა ამ ესკალაცია. მე დარწმუნებული ვარ ყოველი ესეთი პოლიტიკური ბრალდების და ფიასკოს შემდეგ ისევ ქوكავინ ხელმე ხეიდან დიპლომატიურში ქتابს რა რომ აი რა სიტუაციით გამოგვიყვან და რა რა გავაკეთოთ და როგორ არის ამიტომ მე არ გამობრიცხავ მაგან ახალშეთავაზებს ფარულ დიპლომატიის სფეროში რა იმიტორო gaugebariak და როგორ უნდა გამოძვნენ ту вин мем серйозноулма хელი არ დააფარა ეს სერიოზული ვინარი კიდე მოგეხსენებათ მიხვით თავად ეხლა радше ხება მე ვფიქრობ ამით ეხლა მოწუროთ ამ თემაზე საუბარი საინტერესო იყო ძალიან მაგრამ თან ძიმეც იმობდროულად მაგრამ მე ვფიქრობ რომ დამატები ტიფაქტოლოგია 1 2 კვირის ფარკლებში გამოჩდება და ჩვენ გავაგზელებთ ამ თემაზე დისკუსიას და მნიშვნელოვანია რატო ვფიქრობ რომ არის იმიტომ რომ ყველა იმ ინტერესანტმა რომელმაც რომლის ქვეყნის იუსტიციის სისტემებ მათ გააკეთეს განცხადებები პუტინის ორდერთან დაკავშირებით მათ შორის სამხრეთ აფრიკამ იციან რა ბრალდების რეალური ბრალდების სიმძიმე და იმიტომ ამბობენ თორე ეხა ჩეულები ვერდიგზე ნამდოთ არ იყოთ და სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა უნდა დაიჭიროთ ჯო ჩამოსული ერთერთი ქვეყნის ლიდერიო მე ეს უშშლობის საფჭოს წევრი სახელმწიფო მოს მეტაური მოკლედ ამაზე წერტილი და დანარჩენი შემდგომ ეხლა მე სამე თემა სიძიმპინის ვიზიტი რა და მე მე მინდა ერთი პატარა ისიც პატარა დროის ფრაგმენტში რაღაცა შემოგთავაზოთ ერთგვარი ნარატივი ამ იმის განვითარებასთან მიმართებაში რა თემის ე სედიმპინის ვიზიტი დაიმ 3 ამ ურdirs ქრონოლოგიურად ქრონოლოგიურად ესეთი ზუსტი დამთხოვები სოციოპოლიტიკამ არიწის შესაბამისად ინტერესანტები იყვნენ ალბათ იმაშიც რომ ეს დამთხოვება მომთარი იყო ამან ფაქტობრივად გაანადგურა ვიზიტის პროპაგاندისტული ვიზუალი ანუ ის მეგა эфекти, რომელიც პროპაგანდისტულ და პოლიტიკურ ჭრილში მ ეპიкреბუდა რუსეთს, რომ ამ ვიზიტის შედეგად უნდა დამდგარიყო, ეს არათუ არ შედგა, არამედ საერთოდ ნეგატივში გადავიდა. ჭრილი დაედო ჩინეთის ხმძوانილსაც, იმიტომ რომ, ну иkhan ძალიან შოუფერებელი მომენტია რუსეთთან რაიმე ხელშეკრულების გაფორმებისთვის და რაიმე პოლიტიკური ასე ვთქვათ მყარდაჭერის პრეზენტირებისთვის თუ ესეთი იგეგმებოდა საერთოდ არ ვიცი იგეგმებოდა არ ვიცი არ იგეგმებოდა მაგრამ ნუ მე ჯერ კიდევ გუშინვე მომივიდა საკმაოდ სერიოზული ინფორმაცია რომ არავითარი სერიოზული ხელშეკრულება ჩინეთის სახელმწიფო განელობასა და რუსეთის სახელმწიფო განელობა შორის არ იქნება. თითქოს ვან ირო მე არის რა, ანუ ყფილი საგარეო საქმეთა ministri ჩინეთის სამჟამათარი, ჩინეთის პოლიტბიუროში საგარეო ურთიერთობის სამსახურის უფროსი, ანუ არის საგარეო სამინისტროს ერთგვარი კურატორი პარტიული ხაზით. აი მას მიუცია რომელიღაცა ჩინური ელექტრონული მედიისთვის ინტერვიუ რომელშიც მიუნიშნებია რომ როდესაც ამ ვიზიტზე იყო საუბარი რომ ხანდახან ის რაც გეგმა არის ძველჩინური ხარაგმის კონტექსტში ხანდახან ის რაც გეგმა არის ხოლო მეო არ სრულდება რა ეს ერთი იეროგლიფში იсахება თურმე ეს ეს ისე რქვია ძველჩინური ასე თქვათ ანდაზარა ხო და ეს ნიშნავს ითარგმნება ესე თარგმნიან ხოლმე რა ასე თქვათ სინოლოგები რომ რაღაცა იყო ნავარაუდევი მაგრამ ან აღარ გაკეთდება აი ამ arasasuruli ფონის გამო და ან გადაიდება სულ მინიმუმ там же математики но есть родос эс эс какой-пари bölümde габиге дрес вотс თქვენთან მოვიდიოდი ამიტომ ჯერჯერობით раки араფერი არ იქნება ფაქტიურად გარდა დეკლარაციული განცხადებებისა ერთად დგومის და несамартлианы мсфлиус адми асе так ват чинур ტოლვის ჩინეთი ბოლოში რუსეთთან დაკავშირებულ განცხადებებს ესეთ კონტექსტში აკეთებს რომ ის სამართლიანი ფსфлиус მომხრეა და უбраოდ небесмиયો განცხადებაში депс იმში ქთავს რომ ჩინეთი ურჩევათ არის у бруку сазруების შეუცვლელობის და სახელმწიფოებრივი суверенитеტის მომხრე. ай небесмиერი განცხადება, რაც ის რაღაცა რუსეთს მხარს უჭერს ხოლმე მთავრდება ამით. და ეხლაც საвараუდოთ, უნდა ვიბარაუდოთ, რაკი სხვა არაფერი кейსში არ დევს, იქნება ესეთი განცხადებები. ეს რასაკვირველია პუტინისთვის არის სივიშხაპი, იმიტომ რომ ის ელოდებოდა გაცილებით მეც ეילו დება იმ კონტექსში რომ სახეზე გვაქვს ფაქტობრივად ტოტალური დეფიციტი რუსეთის სამხედრო მანქანას აღარც აღარც დენტიაკ, ну, თელი რიგი პოზიციები так ძალიან სერიოზული დეფიციტი რა და თურა ჩინური რესურსი მხარდაჭერის გაუგებარია სხვა რესურსი, რომელიც არსებობს მსოფლიოში, რომელსაც შეუលია რუსეთი ამ კრიზისიდან გამოიყვანოს, იმიტომ რომ სხვა რესურსი მასშტაბური მსოფლიოში რუსეთის მხარდაჭერის თვალსაზრისით რა, ფიზიკურად არ არის. არანაირი ეხლა ის რაღაც ინდოეთიდან ჩამოტანილი რაღაც ერთი გემი ორი გემი და ეს არ უშველის. რუსეთი წირდება მასიური დახმარება. ამის არ ორგანიზატორი არის ჩინეთი და თურამ იgekmeboda პრეზენტირებისთვის ეს კიდე ამ პროპაგاندისტული თვალსაზრისით ესეთი მეგაშეტევი შეદેგად ჩამოყალიბებული ასე თქვა და ურდერში გადაზრდილი სიტუაციდან გამომდინარე ჩაიშალა ამიტომ აქ პრინციპში მეტის ალაპარაკო არ არის ერთი რაღაცას მინდა დაგვჩენილი გვა 1 4 5 წუთი და რაკი საშვალიბა მოგვეცა მინდა რომ ხაზი გავუსვა ა საკმე რუსიაიცით ა ფაქტიურად რუსეთის პირველი პირი დემონაიზირებით სასიკვილო განაჩენი ედება რუსეთის სახელმწიფოს და მის ყველაზე უფრო ამჟამად მოწყულად სეგმენტს რუსეთის მეპატრონებს გესმით ანუ უკვე იმაზე კი არ იქნება რუსეთის ოლიგარქატისთვის საუბარი, რომ აი თქვენი ქონება უნდა იყოს დაყადაღებული და შემდეგ. ფაქტობრივად, წავა წართმევის ძალიან მასშტაბური პროცესი. გესმით? ანუ ამ კრიმინალური დრამის სიქთავს ერთ-ერთი არის ეს. ძალიან სერიოზული ბჭqalებში ახედები იგეგმება და ძალიან მასშტაბური რა. 케ისი არის მარტო არა ის, რომელიც აქამდე იყო პრეზენტირებული, აი იმ დაახლოებით უცხოეთში არსებული აუარების და იმ რა ქვია ოლიგარქების ქონების ხელყოფის. არამედ ახლა სამ ნავარაუდები არის გადაწდომა პოსტსაბჭოთა სივრცეში, თუ კი ვინმე ოდესმე რუსთან კომუნიკირებდა. ეს ერთი და გარდა მაგისა კუნების დაყადაღების პლანკა सвараउडოთ ჩამოიცევა ქვევით და ჩამოვა 2-3 მილიონ დოლარამდე და ამაში მოყვება არა და არა ის 170 რუსი მილიარდერი და მულტიმილიონერი არამედ როგორც ამბობენ დაახლოებით 44000-მდე რუსი ანუ 44000-მდე ევრო გაერთიანებაში და ამერიკაში რუსია რომის ქუნები არის იქ მილიონზე მეტი 2 მილიონზე მეტი 44000 ანუ შეიძლება რკ სერიოზული რესტრიქცია და შეტევა წავიდეს ახლა ამაზე. აი ამ თემაზეც დაგელაპარაკებით მომვალში ახლა ვფიქრობ არგუმენტირებული საუბარი გამოგვივიდა და ანონსიც გავაკეთეთ და თქვენც დიდი მადლობა ყურადღებისთვის მომვალ სამშაბათამდე. საქართველოს სახელმწიფო პერსპექტივების ანალიზი ახალ გეოპოლიტიკურ რეალობაში. ქვეყნის самоуმალოვნიზების განსჯა გლობალური წესრიგის ტრანსფორმაცია საშინაო და საგარეო პოლიტიკის გამოწვევები ყოველცხოვშაბაც მირიან მირიანაშვილის საავტორო გადაცემაში ახალი რეალობა